მოგესალმებით ეთერში ამთავარი 12-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. 26 ოქტომბრის გადამწყვეტ არჩევნებამდე სამი დღით ადრე ტელეკომპანია მთავარი არხისთვის მედიის თავისუფლების ფონდის დაკვეთით კიდევ ერთი საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა ჩაატარა სავანტა. ბრიტანული კომპანია სავანტა არის გლობალური კომპანია, რომელსაც მსოფლიოს მასშტაბით კვლევებს უკვეთავენ ისეთი ავტორიტეტული მედიები, როგორიც არის CNN და BBC, ასევე ბრიტანეთის მთავრობა. კვლევა მოიცავს პარტიების რეიტინგების ცვლილებების სურვილს და სოციალურ საკითხებს. გამოკითხვა ჩატარდა პირისპირ ინტერვიუს მეთოდით საქართველოს მთელს ტერიტორიაზე, გარდა ოკუპირებული ტერიტორიებისა, სტრატიფიცირებული შემთხვევითი შერჩევის პრინციპით. გამოიკითხა ხმის უფლების მქონე 1520 ადამიანი. კვლევა ეფუძნება ყველა გამოკითხულის აზრს. კვლევის ცდომილების ფარგლები შეადგენს +-2.51 %, 95%-იანი სანდოობით. იმ რესპონდენტთა რაოდენობა, ვინც უარი თქვა კვლევაში წელეობაზე, არ გასცეს კითხვებზე პასუხი ან ვერ მოხერხდა გამოკითხვა, შეადგენს 19%. შესაბამისად, გამოპასუხების სიხშირე არის 81%. საველე სამუშაოები ჩატარდა 11 ოქტომბრიდან 20 ოქტომბრამდე შუალედში. და რა გვიჩვენა ამ კონკრეტულმა გამოკითხვამ? დეა მამისეიშვილი ჩაგვრთვება პირდაპირ ეთერში და ის გაგვაცნობს მის შედეგებს. გისმენდია. არჩევნებამდე არის ზუსტად 3 დღე დარჩენილი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ მრჩევლის დამოკიდებულება და საზოგადოების აზრი გაიზომოს. ზუსტად ამიტომ ძალიან საინტერესოა ის ტენდენციები, რომელიც გამოკვეთა კვლევამ. სავანტა ჯგუფმა არის ამ კვლევის ავტორი, ორგანიზაცია და მედიის თავისუფლების ფონდის დაკვეთით ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვან სიახლეებს აჩვენებს ეს კვლევა. მათ შორის მთავარი არის პოლიტიკური ნაწილი, სადაც ჩანს, რომ ქართული ოცნების შემთხვევაში, რაც პრინციპში მოსალოდნელი იყო, კლების დინამიკა არის ისევ და ისევ სახეზე და ფაქტია, რომ ხელისუფლება ამ მრჩევლებს კარგავს კვირიდან კვირამდე და არჩევნებამდე 3 დღით ადრეც ჩანს, რომ ქართულ უცნებას უბრალოდ ვერ ექნება უმრავლესობა მოახლოებული არჩევნების შემდგომ. რაც ზოგადად უნდა ითქვას იქამდე, ვიდრე გაგაცნობთ ამ კვლევის კონკრეტულ დეტალებს, არის ის, რომ ჯამურად ოპოზიციისთვის მხარდაჭერის წილი იზრდება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კოალიციურ მთავრობას ირჩევს საქართველო და ეს ფაქტია. ახლა გადავიდეთ უკვე კონკრეტულ კითხვებზე და კონკრეტულ პასუხებზე, რომლებიც მიიღეს მკვლევარებმა გამოკითხულებისგან. 7 კითხვა დაისვა. რასაკვირველი არის პოლიტიკური მდგენელი, სოციალური მდგენელი, რა პრიორიტეტებს ხედავენ ადამიანები, რა არის ქართველებისთვის მნიშვნელოვანი და რას ხედავენ ისინი პრობლემატურად. პირველი კითხვა, რომელიც გამოკითხულებს დაუსვეს, არის ასეთი. დღეს რომ ტარდებოდეს საპარლამენტო არჩევნები, რომელ პარტიას ან კოალიციას მისცემდით ხმას? გამოკითხულთა აზრი ასე გადანაწილდა: ქართული ოცნება ხალხის ძალა 35%, კოალიცია ცვლილებისთვის გვარამი ამელია გირჩი დროა 19%, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა 16%, ძლიერი საქართველო ლეუდამასთან გაერთიანებული სუბიექტები 9%, გახარია საქართველოსთვის 8%, გამოკითხულთა 3% ირჩევს გირჩს, საქართველოს პატრიოტთა ალიანსს 3%, საქართველოს ლეიბორისტულ პარტიას 2%, ხოლო სხვას ამ პასუხს დასმული კითხვის პასუხად ასახელებს 5%. ეს რომ ვთარგმნოთ მანდატებში, ანუ პარლამენტთა წევრთა რაოდენობა როგორ გადანაწილდება იმ შემთხვევაში, თუ ეს შედეგი დადგა საპარლამენტო არჩევნების შემდგომ, სურათი არის ასეთი. ქართულ ოცნებას ხალხის ძალა საკანონმდებლო ორგანოში ეყოლება 61 დეპუტატი. კოალიციას ცვლილებისთვის 33, ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას 28, ძლიერ საქართველოს 15, გახარია საქართველოსთვის კი 13. რომ დავაჯამოთ, ჯამურად ქართულ ოცნებას პარლამენტში ეყოლება 61 დეპუტატი, ხოლო ოპოზიციას 89. აი ასე დაკომპლექტდება 150-კაციანი პარლამენტი, თუ ასეთ სურათს მივიღებთ ჩვენ არჩევნებზე. რაც შეეხება უკვე მეორე კითხვას, რომელიც ასევე პოლიტიკური მდგენელის ნაწილია, რომელ პარტიას ან კოალიციას არ მისცემდით ხმას არავითარ შემთხვევაში, აქ უკვე იზომება ნეგატიური კოეფიციენტი გამოკითხულებისთვის, რომელი პარტიები სარგებლობენ ყველაზე უარყოფითად და რომელ პარტიებს არ დაუჭერდნენ მხარს. აქ ლიდერობს ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა 32%, მას მოყვება უკვე ქართული ოცნება ხალხის ძალა 31%, გირჩს 11% ასახელებს, საქართველოს ლეიბორისტულ პარტიას 7, საქართველოს პატრიოტთა ალიანსს 6, ნეგატიურ კოეფიციენტში გახარია საქართველოსთვის აქვს 5%, კოალიციას ცვლილებისთვის 4, ძლიერ საქართველოს 3, ხოლო სხვას
ასახელებს 1%. Არის კიდევ ერთი შეკითხვა ქართული ოცნების მმართველობის ნაწილზე, ეს უკავშირდება 12 წლიანი მმართველობის შემდეგ. Ფიქრობთ თუ არა, რომ დროა ქართული ოცნება შეიცვალოს? Აქ ნახევარზე მეტი უმრავლესობა ამბობს, რომ კი, ცვლილებების დროა. Ასეთია 94%. Ასევე არის პასუხად, გვჭირდება ცვლილება, მაგრამ უკეთესი ალტერნატივა არ არსებობს და ამას ასახელებს გამოკითხულთა 27%. Ara, me mumcons is tu rogor martaven kveqanas, anu is visac mostons kartuli ocneba aris 13%, ar vici, anu ars pasuxse, ambobs 6%. Gavagrzelot politikuri natseli da shemdegi kitva, meotxe kitva aris, chamotkhviltagan romel tsinadadebas etanxmebit qvelaze metad. Ახლანდელი ხელისუფლება ვერ არაკეთებს საკმარის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის, ან მიზან მიმართულად უშლის ხელს. Აქაც უმრავლესობა ზუსტად ამ პასუხს ირჩევს და 63% ფიქრობს, რომ ქართული ოცნება არ ან ვერ აკეთებს ყველაფერს ევროინტეგრაციისთვის, ან საერთოდაც მიზან მიმართულად შლის ამ პროცესს. Რაც შეეხება 25%, 25%-ია ისეთი, რომელიც ფიქრობს, რომ ახლანდელი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის, ხოლო უარს პასუხზე ამბობს 12%, ანუ არაფიქსირებს საკუთარ პოზიციას. Politicuri ნაწილი და ევროინტეგრაციის კონტექსტი, რომ გავაგრძელოთ, ამ მიმართულებით იყო კიდევ ერთი შეკითხვა ამ ორი განცხადებიდან, რომელი გამოხატავს თქვენს პოზიციას ყველაზე უკეთ. Საქართველო მეტ სარგებელს მიიღებს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციით, ანუ აქ იგულისხმება ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანება 76%, აქაც უმრავლესობა ამბობს, რომ ევროინტეგრაცია, ნატოში ინტეგრაცია იქნება მთავარი გამოსავალი და სარგებელი საქართველოსთვის. Საქართველო მეტ სარგებელს მიიღებს, თუ შეწყვეტს ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და ამის ნაცვლად გააგრძელებს, გაუმჯობესებს უპროსწორად ურთიერთობებს რუსეთთან. Ასეთია 7%, ვინც ქართული ოცნების მსგავსად ფიქრობს. Არ ვიცი, ამბობს 14%, ხოლო 3%-მა საერთოდ უარი თქვა პასუხზე. Იქამდე, ვიდრე შემდეგ შეკითხვაზე და უკვე სალომე ზურაბიშვილის ქართულ ქარტიაზე გადავალ, გეტყვით, რომ პოლიტიკურ ნაწილში ძალიან აშკარაა ქართული ოცნების ხარდაჭერის კლება გამოკითხულთა მხრიდან და დინამიკა არის მათ შემთხვევაში კლებადი, ხოლო ოპოზიციის მაჩვენებელი ჯამურად თუ ინდივიდუალურად იზრდება. ეს იმას ნიშნავს, რომ სურათი კოალიციური მთავრობის არის სულ უფრო და უფრო რეალისტური და სამი დღით ადრე საზოგადოებრივი აზრის ეს კვლევაც ასახავს იმ განწყობებს, რაც არის საზოგადოებაში და რაც მათ შორის ჩანს დემონსტრაციებზე, რომ ქართული ოცნების პოლიტიკას საზიანოდ მიიჩნევს ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობა. Ალბათ ამიტომაცაა, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებების შეფასებების ნაწილში, როდესაც ქართულ ოცნებაზეა საუბარი, აბსოლუტური უმრავლესობა ამბობს, რომ ქართული ოცნების პოლიტიკა არის არასწორი. Ახლა შეგვიძლია გადავიდეთ უკვე შემდგომ მეექვსე კითხვაზე. Რამდენად ეთანხმებით სალომე ზურაბიშვილის მიერ ინიცირებულ ქართულ ქარტიაში ჩამოთვლილ შემდეგ საკითხებს და აქ არის პუნქტები გაწერილი და როგორ აფასებენ ამ პუნქტების მნიშვნელობას გამოკითხულები. Პირველი, თავისუფალი და სამართლიანი საარჩევნო სისტემის შექმნა. ვეთანხმები, ამ პასუხს 77% აფიქსირებს, არ ვეთანხმები, გამოკითხულთა 12% ამბობს ამას, ხოლო არ ვიცის, ან პასუხს არ აფიქსირებს 11%. Მეორე საკითხი არის უკვე ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნა. Აქაც უმრავლესობა 76% ამბობს, რომ ეთანხმება ამ პუნქტს, არ ვეთანხმები, ამბობს გამოკითხულთა 12%, ხოლო უარს პასუხზე აცხადებს 12%. Შემდეგი არის უკვე თავისუფალი სასამართლოს რეფორმის განხორციელება. Აქაც ტენდენცია ნარჩუნდება, თანხმობას, ანუ ვეთანხმების აფიქსირებს 71%, 15% ამბობს, რომ არ ეთანხმება, პასუხისგან თავს იკავებს უკვე 14%. შემდეგი არის კოალიციური მთავრობა პრემიერ-მინისტრით, რომელიც არ წარმოადგენს რომელიმე კონკრეტულ პარტიას. Აქაც ნახევარზე მეტი, 54% ამბობს, რომ ეთანხმება ამ გაწერილ პუნქტს, არ ვეთანხმები, ამ პასუხს აფიქსირებს 24%, ხოლო უარს პასუხს აცხადებს 22%. Კიდევ ერთი პუნქტი არის რიგ გარეშე არჩევნები რეფორმების გატარების შემდეგ. Ვეთანხმები,
acaris urmutsta hute procente gamokit hulta vins ampasuch sems mkulevarebs, arvitanhmebis apixirebs utstats hra procente, holo uars pasuch seats hadebs utsta ekusi procente. Paktia, cartule cartiste, igat erele puncte abisnațelitrom, șeva geamotrom gamokit hulta, umet esobambopsrom zaliam nișunelovani sakitrebia igat erele da is unda șesruldes, cartule cartiste, masse helmontere proda saluri opozitis valdebule abisnațel, sunt nișunelovani. Ari cum se agamocit hule bidei șanski, deci rițuhepsi romlebit miamogicit het. Bolog it huam romlebit romlebit stausues, camocit hule bse sucoe ucaușir deba problemeps romlebit saris cu eganaši, raspic roben gamocit hule bi rari sunt tavari gamocit hule bi dres cu eganaši. Kit hui susti formulire bari saseti. Rari stres cueni cu eganaši scavele zemniș nalovani problema. Pasă bisrda da inflația, am șem tuiași liderops, uctet ramete procente apixireps am pasuch scamokit hulebis, sigaribes, asa helebs uctet samete procente, samușau adgileps, uctet schra procente, teritoriul trianobas asebe uctet schra procente, mas mohueba emigrația, gamokit hulta uctet sami procente, amas problema da paseps, ciandet suisnațels problemul atheda uscamokit hulta uctet ori procente, ganetleba uctet procente, pensiebi, camokit hulta tschramet ban procent, ma da asahela problemat, eurokavshirshi gatsevrianeba, aku ko igulismeba dabrkoleba, romelsats khelisupleba knis, eurointegratsiis gzaze, am problemas asahelebs camokit hulta 16%, rusettan urtiertoba 11%, 10% pikrobs rom kriminali aris problemuri, corupțias, asa helebs 9%, aseve 9% taris chamonetul shi sasamartlo sistema. Samartliani arșeune biron problemuria, camokit hulta 8% ia sahelebs amas, samartlianobis aghdgena 7% ia isuins ampasuch sapixirebs, NATO-ში gatsevrianeba, da akats eurointegratsiis mskavsad ukve igulismeba problemebi da dabrkolebebi kartuli otsnebis mkhridan shekmnili, 5% ia sahelebs ampasuchs sqvas, ampasuchs irchebs 2% da ar vitsi. Mkhold 1% ia iseti, romelmac ar itsis ra aris mistvis qvelaze metad problemuri. Ai aseti iqo is kitkhvebi da pasukhebi, romlebits mkvlevarebma miiges gamokitkhulebisgan, namdvlad zalian mnishnalovania da mtavaria, ase namdvlad sheidzleba itkvas is rom kartuli otsnebis reitingi iklebs da is mkholod da mkholod kartveli khalkhis urqevnebas da survels asakhavs, romelits zustad sam dgeshi 26 oktobers gaformdeba, radgan mtavaris sazomi namdvlad aris archevnebi da archevnebamde chven mkholod sami dghe gvashorebs. Nikam David Redagem shvedobabit autsebat getqvit kulavis metodologiaze rasakveruelia. Savantaj gupi medis tavisuflebis fondits dakvetit atarebs mtavari arxistvis sazogadoebrevi azres kulavas ori kveris cinats gagatsanit shedegebi da dghes aris ukve akhali kulava romlis shedegebits aseve gavatsani maqurabels mishnelovania dro rodis dainteresnen gamokitkhulebis azris da rodis chatarda samushaoebi rodis gamoikitkha es khalkhi saubaria 11 oktobridan 8 oktobrande shuale anu ძალიან ახლოს არჩევნებამდე და ძალიან საინტერესო ტენდენციები ნამდვილად გამოიკვეთა. Რაც შეეხება გამოკითხულებს, 1520 ადამიანი არის გამოკითხული და ეს კვლევა სარგებლობს 95%-იანი სანდოობით. Ალბათ, რადგან ქართული ოცნება მუდმივად ამკვლევებს ადევნებს თვალს, უნდა ითქვას ის, რომ სავანტაჯ გუფი არის ავტორიტეტული ორგანიზაცია, რომელიც CNN-ის, BBC-ს დაკვეთით ინტერესდება საზოგადოებრივი აზრის კვლევით მუდმივად თანამშრომლობენ მასთან, ასევე ბრიტანეთის ხელისუფლება. ამიტომ ეს შედეგები, როგორც მე უკვე გაგაცანით, 95%-იანი სანდოობით სარგებლობს. Მოკლედ ასეთია დინამიკა, ეს კარგს ქართული ოცნებისთვის არაფერს მოასწავებს, თუმცა რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიციის და ქართველი ხალხის მოლოდინი ამ კვლევის მიხედვით ნამდვილად მართლდება. Madloba, dea mami se ișuma gagoțno, savant asculevi ședegebi de sazugadu ebrivi azris gamuk itruis ședegebi det alura, da misi sruli versia șegidliet nahot tavari arhis web gverdze, arcevnebi orietas odzda odhis grapași. Არჩევნებამდე სამი დღით ადრე პრეზიდენტის საზოგადოებას აქტიურობისკენ და მობილიზაციისკენ მოუწოდებს. სალომე ზურაბშვილი ტელეკომპანია ფორმულასთან ინტერვიუში საუბრობს 26 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობაზე და მოქალაქეებს კიდევ ერთხელ ახსენებს, რომ მათი ხმა გადამწყვეტია ქვეყნის გადარჩენისთვის და მათი ხმა არის ფარული. პრეზიდენტმა ვრცლად ისაუბრა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, ქართული ოცნების საგარეო კურსზე, ივანიშვილის რუსული პოლიტიკის შედეგებსა და კოალიციური მართველობის უპირატესობას.
pirate sobebze. Tatia Țoțonava ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და დეტალებზე უკვე ის ისაუბრებს გისმენთ ათია. Nu sunt Ivan Ișulc, sunt Șeșine Bulia, sunt Arisa Cartulos, prezident Isat Kmelik, Cartulis Azogado, Bismimart, Arceune Bamde Summit, Rita Dreman, Zaliam Celi, interviu Misa, telecompania Formula Asta, Sladisa Ubra, oligarhi și Șebzevi, Naidan Saumezura, Bișulis, Smit, Masa Șinia Ruseti, Stahuteba, Zaliam Karga, Tromoz, Dex, Octombr, Smoucev, Helisuple, Biscada, Bareba, Dekoekana și Dastrul de Baird, Partiul Martolova, Ratikneba, Cioni Koeknistui, Zaliam Didi Gargueva, da, Mis și Șebzevi, Utitepsi, Sitrom, Mis Arceleb, Saudan Bolum de Cons. Inspirație bis teorie, psaubaria Ivan Ișulze, de mașori sau măsură bisul magaic se naitrom. Advocat e bitskit stil obnind, dar îți mune bine at Ivan Ișulze, romisarim opeba de practo sancție, bis cuștum cei saravi sa rusment, da, mai înci îți mune bodam telian periodis gan malo bași mastrom, miuha da odim sarom, americii și erte busat e psaupica urat mistui sancție bi arda uca sebe, mai înci im opeba is de practo sancție bis cuști, da, se vesa o măsură bisul i-am bopsrom, is vera visan verdalag de ba, vina idam partnior, mă ucot zalian carga daina, hes vinaris, pitina Ivan Ișulze. Rogor politica sirceus. Cartulii o țineva da este romari, stavidam bolom de rusuli politica și să bam să derta derti raze ce sa zluam asta în sau barie sa ris. Garantie bismice ma vina idan sau mezura bișului, stumit bizina Ivanișului, Zalia și Șinebulia. Misi avocate bitsteraga țară, gor stil obden mașin, ro da irți une bine atrum, e sari o americuri sancție, biru America. Havat Ivanișuri, dar irți une bine stil obden, misi avocate bi? Dia. Rom aseti conspirația da sancție bi, u sancțiot, da gamovuț hadeblat. Arhtebaru America, tan șveițariul bankze, visax, gavlina da e sarvici. Mogle te sar da igera, ceaci da am conspirația și ro o la masă e brzuis, da. Da, mehla dres ucem gamodis am conspirații, da, turme araperi copila, da, la peris dava la gep, radgan spuli da mi brunez. Cioen partnereps, sularunda, tu arcem ne bismere, da, inahun, am ca naši rame formis, ara stabiluroba. Matuisem tavariarism, șidobiani tranziția, democratiuli tranziția, da, amistuisaris rom, zogirt va mitra rom, tu saci roaris o Ivanișuili stuiso rahat garantie bio, amazedat so șeileba sau bario. Rad Rogorčan Ivanišul ma cudat gaigoda, pikropsro es dalagebas nișnavs. Vera presac, ver dalagebs. Evrokavširis anumadgenlebi Brüsselidan tu ak, zalien natla tambobendrom, am tavrobis pirobebši, da am tavrobis retorikis ponze, da gadacuet ilebebis ponze, aranairi dalageba arikneba. Rogorč armoudgeniaro dalagdeba da rusulik anoni ikneba da, offshore-ulik anoni ikneba da, ჩვენი ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება იქნება და დისკრიმინაციული პოლიტიკა იქნება და ამ ყველაფრის ფონზე დალაგდება. Არა, კიდევ ერთხელ ვთქვი, თუ ეს არის პერსონალური რაღაცა გარანტია ფიზიკური, იმიტომ ადამიანი შეშინებულია და ამის გულისთვის არავის არ უნდა რომ ქვეყანა აირიოს, ეს სხვა საკითხია. მას ეშინია რუსეთის, მაგრამ ეს არ არის არც ქვეყნის პრობლემა, არც საზოგადოების პრობლემა, არც ამარჩევნების პრობლემა. Ჩვენ უნდა ჩვენი მომავალი გადავწყვიტოთ საღად, წყნარად, მშვიდობიანად და მას დავუტოვოთ თავისი შიშები და უფოფები. Dar როგორ იქნება საქართველოს 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ პრეზიდენტი დარწმუნებულია რომ ერთპარტიული მართლობა დასრულდება და ქვეყანაში იქნება პირველად კოალიციური ხელისუფლება რაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენი ქვეყნისთვის საალმეზურაბიშვილი დარწმუნებულია 4 პროდასალური ძალის გამარჯვებაში და ის მოუწოდებს კიდევ ერთხელ ამ მომშველს რომ მივიდნენ არჩევნებზე და დაუჭირო მხარი ამ 4 ოპოზიციურ პარტიას რაც შეეხება ტექნიკურ მთავრობას და პრეზიდენტის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ჩვენ ჯერ კიდევ 2 კვირის წინ მოვისმინეთ საალმეზურაბიშვილი ისგან რომ ის აპირებდა დაესახელებინა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი არჩევნებამდე, თუმცა გუშინ გავიგეთ ის, რომ საალმეზურაბიშვილი ამ შემთხვევაში უწევს ანგარიშს ოპოზიციურ ძალებს, ქართულ ქარტიაზე ხელმომწერ ოპოზიციურ ძალებს და ის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს დაასახელებს არჩევნების შემდეგ და როგორც თავად ამბობს, მას უკვე შერჩეული ყავს თუ ვინ იქნება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი პრეზიდენტის მხრიდან. Ne am umrčevels mi da utkhra rom tken chatvalet rom gakvt archevani 4 partia sheliba arts ertsi ar ipos tkentvis idealuri magram jamshi eseni arian tkeni momavali amiton tken nu geshiniat miecit romelits tkeni gemovnebit upro uakhlovdeba tken sotkhedvelobas magram itsodet ro es partiebi arian chems tsinashe valdebuli da
პასუხისგებელი რომ შეასრულონ ქართული ქარტია, რომელიც არის სამოქმედო გეგმა, რომ შევიდეთ ძალიან სწრაფად ევროკავშირში და მე ამათ ყველას ამაზე პასუხს მოვთხოვ. ასე რომ ის არის ის ამ პარტიების მხარდამჭერები, მაგრამ თუ ვინმე ამის იქით არსებობს, რომელიც მემენდობა და ენდობა იმას, რომ მე მაქვს ის გარანტიები მიღებული ჩვენი პარტნიორებისგან. აირჩიეთ რომელიმე, ასე რომ თქვენ გადანაწილდით, როგორც გირჩევნიათ, ნუ გეშინიათ და ხმები, ქარტიის ხმები მეც მომეცით ამ ფორმით. ყავდა და მყავს პრემიერობის კანდიდატი, ქარტიაში წერია, რომ მე უნდა წარვადგინო. ერთი თუ რამდენიმე? ერთი. ერთი. ერთი, ძალიან ბევრი ვიფიქრე, ძალიან ბევრი ვეძებე ვიტყოდი და შევჯერდი, მაგრამ მე ვუწევ ანგარიშს ამ ოთხ პარტიას, იმიტომ რომ აქ არანაირი დისონანსი არ უნდა იყოს და მათგან მოისმინე, რომ ესენი თვლიან, რომ ეს საკითხი უნდა გადაწყდეს არჩევნების მერე. Ქართული ოცნება მიგვაქანებს რუსეთისკენ შესაბამისად არჩევანი ასეთი მარტივი არასდროს ყოფილა. Ქართველი ხალხი 26 ოქტომბერს ირჩევს ან ევროპულ განვითარებას, ან რუსულ იზოლაციას. ასე ძალიან მარტივად ხედავს პრეზიდენტი ამ არჩევნებს. შესაბამისად ის მოუწოდებს ყველას, რომ მივიდნენ არჩევნებზე. Სრული მობილიზაცია, ეს არის ერთადერთი გამოსავალი პრეზიდენტის თქმით, რომ არჩევნების გაყალბება იყოს მინიმალურ დონემდე დასული და ის კიდევ ერთხელ ახსენებს ქართულ საზოგადოებას, რომ ხმის მიცემა არის თავიდან ბოლომდე ფარული. შესაბამისად თავისუფლად შეუძლია ქართულ ხალხს გააკეთოს ის არჩევანი, რომელიც მათ სურს. ის საუბრობს ასევე ემიგრანტებზე და ქართულ დიასპორაზე, მიუხედავად არაერთი წინაღობისა და დაბრკოლებისა, რომელიც მათ შეუქმნა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და საგარეო საქმეთა სამინისტრომ. პრეზიდენტის თქმით, მობილიზაცია არსებობს ემიგრანტებშიც და შესაბამისად ყველა ხმა უნდა იყოს დაფიქსირებული 26 ოქტომბერს. Თავისუფლების არასოდეს არ უნდა გეშინოდეს. ხმები იქნება დაცული, არის დაცული, იქნება ფარული კენჭის ყრა. ასე რომ ყველა უნდა წავიდეს არჩევნებზე, ყველა უნდა იცოდეს, რომ მისი ხმა იქნება ფარული, თუ კი მივა. აუცილებელი არის, რომ არავინ დარჩეს სახლში, არავის არ შეეშინდეს. გუშინდელი მცდელობა ივანიშვილისა, რომ დააშინოს ხალხი, რომ თქვას, რომ იმ პარტიის თუ ამ პარტიის თუ იმათი მხარდამჭერები თუ ასე შემდეგ, მერე დავიჭერთ და არ ვიცი რას ვუზამთ. თქო, ეს პარტიებამდე კი არა, უკვე ამომრჩევლებამდე გადავიდა და არა, ნუ უსმენთ ასეთ რამეს. ეს არის ჩვენ ხელში და ჩვენ ხელში წყნარად, მშვიდობიანად გადაწყდება ეს არჩევნები და მთავარი ის არის, რომ მობილიზაცია. საჯარო მოხელეები, რომლებიც დღეს არიან ძალიან დიდი პრესის ქვეშ, ხვალ ნახავთ მათი ავტობუსებს და ყველა ფორმით წამოყვანილ ადამიანებს, ასე რომ ამისთვის მზად ვართ. ვიცით უკვე, როგორ არის ეს ორგანიზებული. არ ახალი არის, იმიტომ რომ წინა რეჟიმები მათ გამოიყენეს ეს ფორმები. მაგრამ დრო არის, რომ საჯარო მოხელეებს თავი დავანებოთ, თავიანთი საქმე გააკეთონ, პროფესიონალური საქმე, და იყვნენ და გრძნობდნენ, რომ არიან დაცული. არ არსებობს გაყალბება, რომელიც არის უფრო ძლიერი, ვიდრე ხალხი გამოსული, რომელიც თავის ნებას იტყვის საარჩევნო უბანზე. ანუ თუ ხალხი სახლში არ დარჩა, არც გაყალბება იქნება და არც დესტაბილიზაცია. ეს ყველამ უნდა კარგად გაიგოს, რომ სიმშვიდე არის დამოკიდებული თქვენზე. ადრე ადექით, გადით საარჩევნო უბანზე, ნუ რაფრის და ნუ რავის ნუ გეშინიათ. Da, პრეზიდენტმა მის ინტერვიუში ის ასევე შეეხო მოლდოვაში ჩატარებულ რეფერენდუმს, რა მხოლოდ მცდელობა იყო რუსეთის მხრიდან ჩარევის, რამდენად დიდი რესურსები, ფინანსური რესურსები დაიხარჯა, თუმცა ამის მიუხედავად მოლდოვამ მაინც აირჩია ევროკავშირი და პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ საქართველო, მოლდოვა და უკრაინა ერთად შევლენ ევროკავშირში. Მადლობა. თათია წოწონავა საუბრობდა მთავარის ეთერში. ქართული ხალხის აქტს უფრო მეტი სენატორი უერთდება პარლამენტის მიერ რუსული კანონის მიღების საპასუხო ჯინ
Sahinis da Jim Rishis mer, senatchi da registrelbul. Canon proiect kidev 10 senatori uchars mkhar. Senatorebits aren rom Washingtonis mkhar daqera kartoli khalkhis pro dasaluri misrapebebis mimart urqevia. Sakutari pozitsia gamokhates tavat kanon proiektis avtorebmats. Nino Sampurashvili isaubrebs am temaze gismenino. Teh senatori Jim Sahinis ofisma gamokvakna ganzkhadeba sadats saubari aris imaze rom kartoli khalkhis aktsi romelits senatchi უკვე რამდენიმე თვე არ არის დარეგისტრირებულია მას კიდევ 10 დამატებით 10 სენატორი შეუერთდა და შემდეგ ეს სენატორები ვინ შეუერთდნენ ამ ქართული ხალხის აქტს წერენ თავიანთ მოსაზრებას საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატების სენატში მთავარი გზავნილი არის ის რომ როგორც რესპუბლიკელებიდან ასევე დემოკრატებიდან რომ საქართველოში აუცილებელია რომ გამჭვირვალეს და სამართლიან გარემოში ჩატარდეს არჩევნები და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ხაზგასმა რომელიც ქართული ოცნების ქმედებებთან დაკავშირებით აკეთებენ სენატორები აცხადებენ იმას რომ კორუმპირებულები არიან ქართული ოცნების მაღალჩინოსნები და სწორედ აი ამ ქართული ხალხის აქტით გაეცემა პასუხი ყველა იმ ქმედებას რომელსაც ქართული ოცნება ჩადის რადგანაც ევროპას პირდაპირ დააშორა საქართველო და რასაც აკეთებს ქართული ოცნება ქვეყანა მიყავს რუსეთისკენ და ეს კი ქართულ ხალხს არ სურს სწორედ ამიტომაც არის აქტიურობა დღეს სტრატეგიული პარტნიორების ეს არის ის მთავარი შინაარსი და გზავნილები რომელიც აქვთ სენატორებს მოხარული ვარ რომ ჩემი კოლეგები სენატში იაზრებენ საქართველოში არსებული სიტუაციის გადაუდებლობას და დათანხმდნენ რომ გახდნენ შეერთებული შტატების სენატში რეგისტრირებული კანონის ქართული ხალხის აქტის თანამონაწილეები. ჩვენ ერთად გზავნით მკაფიო სიგნალს იმაზე რომ არსებობს ჩვენი კანონმდებლობის ორპარტიული მხარდაჭერა და საქართველოსთან მიმართებით ჩვენი პოზიციის მხარდაჭერა. ასევე უცვლელი რჩება ქართული ხალხის ევროატლანტიკური მისწრაფების მხარდაჭერა იმის მიუხედავად თუ რომელი პარტია აკონტროლებს ვაშინგტონს. ეს კანონპროექტი კონგრესისგან ძლიერ მესიჯს გზავნის, რომ შეერთებული შტატები ქართველი ხალხის გვერდით ერთიანია, რადგან ისინი ტრანსატლანტიკურ საზოგადოებაში თავიანთ მომავალს ეძებენ. ჩვენ ვაღიარებთ ქართველი ხალხის მისწრაფებას ევროინტეგრაციისკენ და მზად ვართ გავატაროთ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკა, რომელიც მხარს უჭერს მათ შესაძლებლობას ამის მისაღწევად. საქართველოს მთავრობის მიერ პრორუსული პოლიტიკის გატარება და ევროატლანტიკური მიმართულებისგან მოშორება შემაშფოთებელია. მე ვამაყობ ამ კანონპროექტის მხარდაჭერით იმისთვის, რომ საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს პასუხისმგებლობა დავაკისრო და ქართული ხალხის მიმართ ამერიკის მხარდაჭერა დავადასტურო. საქართველოს მთავრობის რუსეთის ავტორიტარული რეჟიმისკენ გადახრა და ევროპელი პარტნიორებისგან დაშორება საგანგაშოა. ეს კანონპროექტი დააკისრებს საქართველოს კორუმპირებულ ლიდერებს პასუხისმგებლობას და მიანიშნებს ქართველ ხალხს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ევროატლანტიკური მომავლისკენ სწრაფვაში მათ გვერდით დგას. რუსეთის მიერ კორუფციის, პროპაგანდისა და ძალადობის გამოყენება საფრთხესმხლოდ საქართველოსთვის, როგორც ძლიერ დამოუკიდებელ ქვეყანას კი არ უქმნის, ის კოლაფსის საფრთხის წინაშე აყენებს მთელ საერთაშორისო წესრიგს. პუტინი და მისი მახლობლები ცდილობენ შეაჩერონ საქართველოს დემოკრატია და დააწესონ მთავრობა, რომელიც მათ ბრძანებებს შეასრულებს. ეს ორპარტიული კანონპროექტი ცხადყოფს, რომ შეერთებული შტატები მტკიცედ დგას ქართული ხალხის გვერდით, რომელიც მხარს უჭერს დემოკრატიას და მომავალს ევროპაში. Და საქართველოს არჩევნებზე, რომელიც რამდენიმე დღეში არის და საქართველოში შექმნილ სიტუაციაზე იყო საუბარი ასევე American Enterprises ინსტიტუტში, სადაც რამდენიმე გამოსვლელი იყო, მათ შორის კონგრესმენი მაიკ ტერნერი, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი საქართველოში და ამასთან ერთად საქართველოს იქ წარმოადგენდა გიორგი კანდელაკი, პოლიტიკოსი და მთავარი თემა რა თქმა უნდა იყო არჩევნები, ის რომ თუ რამდენად არის დღეს ქართული ოცნების გზა რუსეთისკენ მიმართული და რომ ეს ყველაფერი ქართულ ხალხს არ სურს. კონგრესმენმა მაიკ ტერნერმა ძალიან ვრცლად გაიხსენა ის თუ რა დახვდა საქართველოში, როდესაც ის რამდენიმე თვის წინ იმყოფებოდა სენატორ ჯიმ შაჰინთან ერთად და აცხადებს პირდაპირ იმას, რომ პრემიერ-მინისტრს და ქართული ოცნების წევრებს საერთოდ არ აქვთ არანაირი გეგმა, არანაირი განცდა იმისა, თუ როგორ უნდა დაალაგდეს ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან. როდესაც სი ძინპინი და რუსეთის პრეზიდენტი ერთად იდგნენ, პრეზიდენტი სი რუსეთში ჩავიდა. ომის მიმდინარეობისას ვლადიმერ პუტინის გვერდით დადგა და თქვა: ჩვენ გვაქვს ცვლილება, რომელიც 100 წლის განმავლობაში არ მომხდარა. ჩვენ ორს. ვიცით ეს 100 წელი რაზეც არის. ეს 100 წელი პირველი და მეორე მსოფლიო ომია. ეს არის ბრძოლა ავტორიტარიზმსა და დემოკრატიას შორის. ამაზეა ბრძოლა საქართველოში. აგვისტოში ვიყავი საქართველოში სენატორ შაჰინთან ერთად და იქ იმისთვის ვიყავით, რომ გაგვეკეთებინა ორ პარტი
პარტიული ორპალატიანი ვიზიტი ქვეყანაში, რათა იქ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები იყოს. Მოხდეს ამერიკა-საქართველოს ურთიერთობების გაძლიერება. პრემიერ-მინისტრ ირაკლი ყობახიძეს არაფერი ჰქონდა სათქმელი იმაზე, თუ რუსი გაკეთება შეუძლიათ უკეთ ურთიერთობებში წვლილის შესატანად. Ამიტომ ფიქრობ, იქ ნამდვილად არის საპირისპირო მიმართულებების ქარი, რომელიც განსხვავებულია იმისგან, თუ რას ხედავს მოსახლეობა. Am არჩევნებზე განსხვავება ისაა, რომ არასდროს ყოფილა წარსულში საქართველოს დამოუკიდებლობის 30 წლეულზე მეტი ხნის განმავლობაში დასავლეთისადმი ასე მტრულად განწყობილი მთავრობა, რომელმაც დაიკავა ასეთი ანტიდემოკრატიული და მეტად პრორუსული, თქვათ ნაკლებად დასავლეთის მიმართ მეგობრული პოზიცია, რაც გააკეთა ამ ხელისუფლებამ. Ჯერ კიდევ არც ისე ბევრი წლის წინ ჩვენ გვეგონა, რომ საქართველო და უკრაინა მიდიან პარალელური გზებით ევროკავშირში გაწევრიანების და დემოკრატიული რეფორმების გატარების გზაზე. Da, ქართველი ხალხის მხარდასაჭერად აქტიურობენ როგორც სენატორები, ასევე წარმომადგენელთა პალატაში კონგრესმენები და მთავარი დოკუმენტი, ორი მთავარი დოკუმენტი არის სენატში დარეგისტრირებული, ქართველი ხალხის აქტი, მეგობარი აქტი არის კონგრესში დარეგისტრირებული და აქ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ ორივე დოკუმენტი ეს მოიცავს ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირების სანქცირებას იმ პირებით, რომლებიც ქვეყანაში ძირს უთხრიან დემოკრატიას და აქტიურად არიან ჩართულები კორუფციაში. ამასთან ერთად ორივე დოკუმენტში საუბარი არის ქართველი ხალხის მხარდაჭერაზე. Madloba, Nino Samqurashvili saubrobda pirdapir etershi. Kartuli otsnebis mer dagegmili shekrebis gamo dedakhalaki dilidan paralizebulia, sheperkhebulia mudzreoba Baratashvilis khitan tavisuklebis moidani da Rustavelis gamzeri gadaketelia. Oligarkisa da misi partiis dasqvrti saarchovno khonidzebistvis Tbilisshi meore dghea emzadebian. Tavisuklebis moidanze mimdinareobs tsenis montazhi, saidanats oligarkis sagamos Tbilisidan da regionebidan miqonel sajaro mokhelebs da partaktivs mimartavs. Შეკრებისთვის მზადება რეგიონებში იმერეთის 12-ვე მუნიციპალიტეტიდან მსუბუქი ავტომობილებით, მიკროავტობუსებით და ავტობუსებით ადამიანების ძირითადი ნაწილი უკვე დაიძრა დედაქალაქისკენ. ქუთაისში სპორტის სასახლესთან შეკრებილი ადამიანები კი კითხვაზე სად მიდიან ასე ორგანიზებულად პასუხობენ, რომ მიდიან ქელეხში, ქორწილში და ექსკურსიაზე. ირაკლი ვაჩიბერაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გისმენ ირაკლი. Იმერეთის რეგიონის 12-ვე მუნიციპალიტეტიდან ამ წუთებში რამდენიმე ათასი საჯარო მოხელე თბილისის მიმართულებით მოემართება. ისინი ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ მათ არ სურდათ აქციაზე წასვლა, თუმცა ხელმძღვანელებმა დავალება მისცეს სამსახურის დაკარგვის ეშინიათ. აქედან გამომდინარე იძულებულები არიან, რომ ამ მოთხოვნას დამორჩილებოდნენ. ქუთაისში აქციაზე წამსვლელები სხვადასხვა ადგილზე შეიკრიბნენ, მათ შორის ერთ-ერთი ადგილი იყო სპორტის სასახლე. შეკრებილების უმრავლესობა აცხადებს, რომ ისინი მიდიან იმიტომ, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა. ასევე მთავარმა არხმა მოიპოვა ოფიციალური დოკუმენტი. ჩვენ ერთ-ერთ საბავშვო ბაღში დასაქმებულმა პირმა გადმოგვცა დოკუმენტაცია, სადაც აღნიშნული არის, რომ ხელისუფლებამ საბიუჯეტო ორგანიზაციაში დასაქმებულ პირებს დაურიგა ბლანკიანი ფურცლები, სადაც აღნიშნული არის სახელი, გვარი, პირადობის ნომერი და ასევე საჯარო სექტორში დასაქმებულებს უნდა დაეწერათ თავიანთი სურვილები, რომელ სურვილებს და ოცნებს ხელისუფლება იმ შემთხვევაში შეუსრულებს აღნიშნულ პირებს, თუ ქართული ოცნება გაიმარჯვებს. სწორედ აღნიშნულ სურვილებში ძირითად შემთხვევაში საბიუჯეტო ორგანიზაციაში დასაქმებული პირები წერენ სამედიცინო დახმარებას, რაც მიუთითებს იმაზე, რომ სწორედ ეს ადამიანები საკუთარი სახსრებით, საკუთარი ხელფასებით ამ ეტაპზე საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნვას ვერ ახერხებენ. გაუმარჯოს. Акциазе მინდა კითხოთ, რა აქცია არის, სადაც მიბრძანდებით? არ ვიცი, არ მიდივარ აქციაზე. აბა სად მიბრძანდებით? ეს აქციის ხალხია. რა გინდა, შესამი მიბრძვარ, მიბრძვარ. გულობ, არ იქიდან გამებულებ, ახლა ხიზე გულობ. ექსკურსიაზე მიბრძანდებით? ხო. თბილისში მიბრძვარ აქციაზე ჩემი სურვილით. რისი აქცია? სიმართლის აქცია. სიმართლის აქცია, ქართული ოცნების და მიბრძვარ ჩემი სურვილით. სად მიბრძანდებით? დედაქალაქში. რა ხდება დედაქალაქში? დედაქალაქში შვიდობა, სიმართლის ან შერიგების, ან მისთან შერიგების. ქართველებს რა მამიშვილებში ხდება, ჩხუბი დაიგენი და რა, რატომ დაიყოთ ორად გაყოფილი? ოცხა საქართველოს ორად გაყოფა არასოდეს არ მოუტანია ის სიმართლე და უნდა ვიყოთ ერთად. კი ბატონო. ქართული ოცნების მხარდამჭერი ხართ? მე ვარ ქართველის ერთიანობის დამჭერი. ვსიო. ჩვენს ვას. სად მოგზადებით? უიმაზე ხი აქციაზე მიდივარ. ქართული ოცნების მხარდამჭერი ხართ? კი ბატონო. სად ხართ დასაქმებული?
Asta dacă era ce ulei urmează. Mușaut. Ar mușaut ar saat? Mușaut ar. Mere cartul eu ținem să cardam ce ai rogor a cartul. Mere la mușaut, eu cu ea mi-a să-mi dă. Mi-a să-mi dă, mușaut. Mi-a să-mi dă, mușaut. Mușaut, tu ar mușaut. Ar mușaut, da. Ar mușaut, magră mai ți. Simasă, da. Იმერეთის რეგიონი არ არის ერთადერთი კუთხე, საიდანაც ადამიანები თბილისში აქციაზე იძულებით წაიყვანეს. მსგავსი მდგომარეობა ასევე გურიაში. მთავარი არხის გადამღება ჯგუფმა ოზურგეთში საბიუჯეტო ორგანიზაციები გადაიღო, სადაც ადამიანების უმრავლესი ნაწილი სამსახურში არ არის და ისინი თბილისში იძულების წესით არიან წაყვანილები. Ugrau, simpatia e gagoșnia, da, un dobit ca tu. Samul a fost eu. Să, da. Spidești, gheviat, gameviat, dar. Catul lui se scudit să gulot. O să ne vom igua, tocmai de Italia, dar o să ne se uite. O dar are, tu ai motone. Motona, fidova, omiara. Tu ești al mușau. Da, și mușau. Parte de acolo. Tu ești al mușau, mușau. Rado vă mălăbit, rogut cu așa, vreși cu așa. Hai, da, mălăbit, da, vină, ori. Mi-vdiva ce mi trebuie istuiz, ce mi at are istuiz, o mai rogut Ucraina și at e bine dau tebi. Este tira gața armă, că este bine. Microautobus se veți avea, nu e? Are, are. S-a dat is? Tak, pute ce dramatic. Am visi muat, Milia. Mașa se tbili și cartul i-o snebicina sa arceno campanii zda scuneti honizie batavi suflebi smuedan zec hramica aziari șani șuli heli sufleba surstro magni șuli muedani halhi ceipsos rizgamoc adamianebi izulebit regionebi dan mohaus. Madloba Irakli Vachiberadze saubrobda pirdapir eterši da aqaris Imeretis da Guris garda Tbilisi ocnebis partaktivi da sajaro mohleebi mikroavtobusebit oligarkisa da misi partiis tsevrebis musasmenat chamoqapt zugdididanat ambobe rom mshvidobis mkhardasaqerat chamodian tumtsa kitkhvaze vis unda omi mat pasuxi ar aqt ema gogoxia chagurtoba pirdapir eterši gismenema Ketty არჩევნების წინა დღეებში ბიძინა იოანეშვილმა დედა ქალაქში შემაჯამებელი აქცია დაგეგმა უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით სახელმწიფო ადმინისტრაციული რესურსით საჯარო მოხელეები მათი ოჯახი წევრები და პარტ აქტივის დედა ქალაქში ჩაყვანა ბრძანა ბიძინა იოანეშვილმა როგორც საქართველოს ყველა რეგიონიდან სამეგრელოდანაც ადამიანები მიემგზავრებიან დედა ქალაქის მიმართულებით თუმცა ხელისუფლების გადაწყვეტილებით სპატილებით ისინი ერთმანეთის მიყოლებით კოლონად არ მიდიან არამედ რამდენიმე ადგილიდან მოხდა გასვლა თითქოს და ეს იყოს ადამიანების თვით დინებით ჩასვლა დედაქალაქში ბიძინა ივანიშვილის მხარდასაჭერად როგორც მართველი პარტიის სიის პირველი ნომერის ბრძანების მიხედვით დღეს დედაქალაქში 900,000 ადამიანს ელოდებიან საქართველოს როგორც ყველა რეგიონში ასევე სამეგრელოს რეგიონში ჩასაყვანი ადამიანების კვოტა რაიონების მიხედვით იყო გაწერილი მაგალითად ზუგდიდიდან 3000 ადამიანი უნდა ჩაიყვანათ და შესაბამისად უზრუნველყოფილი იყვნენ საჯარო მოხელეები ფინანსური რესურსით გაბრუნდი გაბრუნდი Ce-i zeva sunt sudim,
Rapiri acțiunile mele pior. Sare, schema jamebeli, anu sarci, anu campanie, zda curva ich neva fac diura, da. Cam de mii de mii. Arvit. Da, să nu stau. Unda șevrigdet, huelastan, mezoblectan, canget. Tu ase vila paraget, tu ase vila paraget. Ruseti steri agmochineba, huela vinț, tuen, argat, copt. Rusetii rășuașie. Rășuașie rusetii certe. Meria și mușeau. Siepski tulobdit, tulobdit rotaga, odată Damian ebi. Ikneb gipasohod. Are tot pasohod, da, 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 Cine vrea să-l gimeore? Cați, versetul este de-a-zda, de-a versetul este mamas. Sorete si ho, gamunat cam. Scoara ce e heba, rașe e leba, gaigos, trez, cartul iotunebi, samul ce vă. Ადამიანების დედაქალაქში განგზავრებას სამეგრელოს რეგიონის ყველა რაიონში მერი ხელმძღვანელობდა გამონაკლისი წალენჯიხის რაიონისა უშუალოდ ზუგდიდში მამუკა წოწერია ხელმძღვანელობდა ზუგდიდიდან მოქალაქეების დედაქალაქში განგზავრებას და ასევე აიპის და სიპის ხელმძღვანელი პირები ისინი სიებით აკონტროლებდნენ მიკროავტობუსში იყო თუ არა ყველა ის ადამიანი რომელიც წინას არ ჰქონდათ Monișnului, soret ase, randenime, microautobusi, da, autobusi, gaim zaura, deda, kalak și dres, acția ze, da, s-a strebat. Madlova Ema, Ema Gogohia sau Vrubdam Tavari Seterși. Cartul Iocnebis manipulație bit Ina Sarcevnu. Democrat Iskulevis Centri Ina Sarcevnu Garemoze Angari Sakon. Administrațiul resursis gamuk aneba. Heli suplebis mhridan uprecedent o maștabe psahcevs. Angari și dan dgindebaru martoli partia hmebis mobilize bistu si hneb scoela metod. Smatșoris cneh sahten sajaro muhelep sada moțculat džgupebze. Natali Džahut Ašule Gaitsnu Kulevas i Čagurteba pirdapir eterși. Ara სამთავრობო ორგანიზაცია პირდაპირ აცხადებს, რომ დღეს ყველანაირი ზღვარი მოშლილია მართვა პარტიასა და სახელმწიფო შორის, რადგან ქართული ოცნება ადმინისტრაციულ რესურს იყენებს პოლიტიკური მიზნებისთვის. ვიძინა ივანიშვილის გუნდის მხრიდან ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ხდება სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის მართვა პარტიას საჯარო მოხელეები იძულებით გამოყავს პარტიულ ღონისძიებებზე სამუშაო დროს, რაც ყოვლად დაუშვებელია. ამასთან ერთად ქართული ოცნება ისეთი ტიპის კანონებს იღებს არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე, რომ მოქალაქეების გულები მოიგოს. ასეთია მაგალითად ამნისტიის კანონპროექტი, ზოგადად სულ ვერაფერს ვერ ხედავენ ამნისტიის გამოცხადებაში არასამთავრობო ორგანიზაციები და ისინი აცხადებენ, რომ ეს ჰუმანური აქტია, თუმცა ამ შემთხვევაში ისინი თანხმდებიან, რომ ქართულ ოცნებას ხმების მობილიზებისთვის ჭირდება ასეთი ქმედებების განხორციელება და ზოგადად ანგარიში საუბარია იმაზეც, რომ ზეწოლა ხდება მოქალაქეებზე, ასევე მოსყიდვა ადამიანების. Ასეთი სახის მასშტაბის, ასეთი ზეწოლა სამოქალაქო სექტორზე, მედიაზე პრაქტიკულად არც ერთი არჩევნების წინ არ დაფიქსირებულა საქართველოს ისტორიაში. აუსჯელობის
sindroma miagtsia uprecedento mashtabebs. Im atheulobit targovis paktebs, zaladobis, zetsolis. Rodesac gagive gazapkhulis periodshi vimdinareobda zetsola samokhalako aktivistebze, opozitsiis tsarmadgenebze, mediaze, praktikulat artser tavdasqvels dghemde pasokhi ar ugia. Tsalke problema aris is antidasavlori kampania. Teritoria romlitat xelispleba gamoirchevoda da mimdinare tselsats da es archevnebit sheizleba itkvas rom am kutqitats aris uprecedento sakartvelos mosakhleobis 18.5% aris socialurat dautsvelta monatsemta bazashi es raodenoba 47000-it metia gasuli tslis raodenobaze da rogorts vitsit socialurat dautsvel adamians xelispleba qovltvis ganikhilavs tavisi amomrchevlis qulabashi tavistava tsudi araferi ar aris amnistiis kanonproektshi aseve adgilobrivit smartvelobis kodekshi shetanel ლებებში, თუმცა ეს ორივე კანონპროექტი უშუალოდ ოფიციალურად არჩევნების დანიშნვის დღის შემდეგ მიიღო მართველმა პარტიამ და მისი მიზანი იყო ამომრჩევლების კეთილგანწყობის მოპოვება. პარტიულ ღონისძიებებზე დადიან საჯარო მოხელეები, რომლებსაც ეკრძალებათ მათ შორის აგიტაციაში და მათ შორის პარტიულ ღონისძიებებში მონაწილეობა უშუალოდ სამუშაო საათებში. ინფრასტრუქტურული ღონისძიებების ინიცირება აკრძალული არის არჩევნების დღემდე 60 დღით ადრე. Თუმცა ჩვენ ვნახეთ მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც პრინციპში სრულდება სწორედ უშუალოდ წინა საარჩევნო კამპანიის დროს. გვახსოვს პრემიერ-მინისტრის ინიციატივა, რომელიც ასევე არის საარჩევნო სუბიექტი, რომელმაც სპორტსმენები მილიონი ლარით დააჯილდოვა. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის მიერ მომზადებული ანგარიში 20 ოქტომბრამდე პერიოდს მოიცავს. Madloba Natali Jakhutashvili saubrobda pirdapir etershi, aseti iqo akhali ambebi am droistvis mtavari pirdapir etershi samze dabrundeba droebit.